მიმდინარეობდა დაგეგმილი როტაცია, გადაადგილება ხდებოდა დედოფლის წყაროდან უფლისციხის მიმართულებით. 36 სამხედრო მოსამსახურე გადაადგილდებოდა გზაზე. ბოდბის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა ავარია. ესე იგი ავტოავარიის შედეგად დაშავდა 36 სამხედრო მოსამსახურე და ერთი სამოქალაქო პირი. სამწუხაროდ გარდაიცვალა ერთი სამხედრო მოსამსახურე. დანარჩენი პირები სხვადასხვა დაზიანებებით მოთავსდნენ. 8 სამხედრო მოსამსახურე წნორის საავადმყოფოში, ხოლო 27 სამხედრო მოსამსახურე და 1 სამოქალაქო პირი დედოფლის წყაროს საავადმყოფოში. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. 27 სამხედრო მოსამსახურისაგან ვინც იმყოფებოდა დედოფლის წყაროს საავადმყოფოში, 5 იყო საშუალო სიმძიმის, რომელიც უკვე გადაყვანილი არის თბილისში. 3 მათგანი ინგოროყვა საავადმყოფოში, ხოლო 2 ტრავმატოლოგში. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არც ერთი სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება.